ზემოვეძისის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი 18 წლის განმავლობაში შენდებოდა. 2010 წელს უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ტაძარი მეუფე იაკობმა აკურთხა და წინამძღვრად სქიმიღუმენის სერგი დანიშნა. მას შემდეგ სამონასტრო კომპლექს გალავანი შემოარტყეს. აშენდა მამათა სენაკები, სათბური. დღეისათვის მონასტერში საძმოს 6 წევრია. უდაბური ადგილი თანდათან გამწვანდა და დამშვენდა. დროთა განმავლობაში მრევლიც გაიზარდა. 4 წელია ვეძისი წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში დავდივარ მამათა მონასტერში და აქ მოვედი და პირველი ჩემი მამაო იყო მამა სერგი და პირველი და ალბათ კი არა და დარწმუნებული ვარო უკანასკნელი. ძალიან მიხარია რომ ამ ტაძარში დავდივართ მე და ჩემი თანატოლები ვლოცულობ და ჩვენ ერთმანეთს ვეხმარები, ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებ და ეს ტაძარი ჩვენთვის არის მეორე ოჯახი. დღეს პირველად მივდივარ მოსალოცად ჩემ მამაობთან და ჩემ უსაყვარლეს მრევლთან ერთად ქოზიფაში. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ვიცი რომ ჩემი მამაო მანდ მოღვაწეობდა, მან დაიწყო პირველად მოღვაწეობა და ასევე ვიცი რომ ძალიან კარგი ადგილია და ძალიან რთული ცხოვრება აქვს იქ მყოფ ბერებს. ნაკ გადიოდა ქარავნის გზა. სწორედ ეს ადგილი იყო ციციშვილების საათაბაგო და ამ ტერიტორიაზე იყო დასახლებული დაახლოებით 200-250 000 ადამიანი. 96 წელს მეუფე იობი გადმობზანდა ამ ეპარქიის მართველად, რუისურმის ეპარქიის მართველად და სწორედ მისი თაოსნობით დაიწყო ეკლესია მონასების მოძიება. ამან ნახა ვახუშტი ბატონიშვილის მიერ აღნიშნული რუკა, სადაც იყო დანართული ეკლესია მონასტრები და სწორედ აქ ამ რუკაზე იყო აღნიშნული ქოზიფას მამათა მონასტერი. და მან გადაწყვიტა ამ ეკლესია მონასტრების მოძიება და მათი რა თქმა უნდა აღდგენა. და სწორედ ამ ძამის ხეობას მისი ლოცვაკურთხევით დაერქვა წმინდა ძამის ხეობა, იმიტომ რომ დღეს აქ არის ბერმონაზნოთა სავანე. დღესდღეობით ძამის წმინდა ხეობაში მოქმედი არის 25-მდე სკიტე მონასტრები და სწორედ ამ წმინდა ძამის ხეობაში ცხოვრობს 300-350 ბერმონოზონი. ინცვისისკენ მიმავალ გზაზე თებში ტაძარი შევნიშნეთ. როგორც გაირკვა არქიმანდრიტ საბასთაოსნობით საქართველოში პირველად შენდება წმინდა დისმასის სახელობის ტაძარი. დისმასიის სავაზაკია, რომელიც უფალთან ერთად ჯვარს აცვეს. მან უფალი შეიცნო. დამდაბლებულმა, შეურაც ყოფილმა და ჯვარცმულმა უფალს შესთხოვა. მომიხსენე მე უფალო, ოდეს მოხვიდე სუფევითა შენითა. სწორედ ამის გამო ეწოდა მას კეთილგონიერი ავაზაკი და იგი მოკვდავთაგან პირველი შევიდა ცათასასუფეველში. პირველი ისტორიკოსი, რომელიც წინცვის სიხსენებს, ვახუშტია. მაშინდელი საციციანოს აღწერისას იგი წერდა: ხვედრეთის დასავლეთით არის მონასტერი წინცვის. წმინდა ნიკოლოზისა, გუმბათიანი, დიდად მშვენივრად ნაშენი, მაღალსა ადგილს ზედა. ყინცვისი მე-13-მე-13 საუკუნეებით თარიღდება. სამონასტრო კომპლექსში შედის წმინდა ნიკოლოზის, ღვთისმშობლისა და მცირე ეკლესიები, ასევე გალავანი, კოშკი და სამრეკლო, რომლის ცენტრალურ ნაგებობას წმინდა ნიკოლოზის დიდი, გუმბათოვანი ტაძარი წარმოადგენს.
წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის დროს აგებული ტაძრის მხატვრობა უნიკალურია, რადგანაც მეტყველებს დაზიანებას გადარჩენილი რამდენიმე ფრესკა, რომელიც შუა საუკუნეების ქართული მონუმენტური ფერწერის ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშს წარმოადგენს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ყინწვისის მამათა მონასტერში. აქ იყო ადრე დიდი სამონასტრო კომპლექსი. ახლა აქ არის ყინწვისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარი და წმინდა გიორგის ტაძარი. ხოლო ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი, რომელიც ახლა დღეს ჩვენ ხედავთ არის ნანგრევებად ქცეული და შემორჩენილი არის მხოლოდ უნიკალური ფრესკები, რომელიც საჭიროებს ძველ რესტავრაციას. ამჟამად დღეს აქ არ მიდის მსახურება, მოგეხსენებათ, რომ არის ავარიულ მდგომარეობაში და შესაბამისად ტრაპეზის არ არის ნაკურთხი და ღვთისმალე და ღვთისშეწირვით ალბათ მოვა ის დრო, რომ აქ იქნება საზეიმო წირვა-ლოცვა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ყინწვისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარში. ჩემს უკან მოჩანს ყინწვისის მთავარანგელოზის ფრესკა. მე მინდა მოკეთ აღიხსნათ ამ ფრესკის ძირითადი მნიშვნელობა. ჩვენ ხედავთ მას თავი აქვს შებრუნებული მარჯვნივ და სწორედ მარჯვენა ფასადზე ტაძრის დასავლეთის ფასადზე აღნიშნული არის მენელსაცხებელი დედები, რომლებიც მივიდნენ აღდგომის სადაც უფალი აღსდგა გამოქვაბულთან და ისინი გაუცებულები იყვნენ. ხოლო მაშინ მთავარანგელოზი მას მიუთითებს, რომ ნუ სტირით რამე თუ უფალი აღსდგა, სადაც მიუთითებს სიტით, იქ არის აღნიშნული მაცხოვრის წმინდა აღდგომა. სწორედ ეს დატვირთვა აქვს ყინწვისის მთავარანგელოზის ამ უნიკალურ ფრესკას. ფრესკები შესრულებულია ავღანური საღებავებით. მოხატულობას განუმეორებელი ერთსანი ჭებს ოქროსფერ და მოწითალო ოქროსთან, ღია მწვანე, ცისფერსა და თეთრ ფერებთან შეხამებული ლაჟვარდი. ინცვისის ანგელოზი ფერადოვანი და ხაზობრივი გადაწყვეტითა და დახვეწილობით ქრისტიანული ხელოვნების შედევრს წარმოადგენს. ჩრდილოეთ კედლის ქვედა რეგისტრში გამოსახულია წმინდა კეთილმსახური მეფე თამარი, მამამისი გიორგი მესამე და თამარის ვაჟი ლაშა გიორგი. ამ ფრესკაზე ლაშა გიორგი ჯერ კიდევ ჭაბუკია. სწორედ ამ ფაქტორის გათვალისწინებით მკვლევარები ტაძრის აგების თარიღად მე-12 საუკუნის დასასრულსა და მე-13-ს დასაწყის მიიჩნევენ. ამ ტერიტორიაზე ფანასკერტელები მე-15 საუკუნიდან გამოჩნდნენ. ზაზა ფანასკერტელი უძველესი გვარის, ფანასკერტელის უკანასკნელი წარმომადგენელია. მისი აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა უკავშირდება გიორგი მერვის მომხრეებისა და ყვარყვარეათაბაგის ბრძოლებს, რომელშიც იგი მეფეს უჭერდა მხარს. შიდა დაპირისპირების გამო მან სამხრეთი საქართველო დატოვა. ორთუბანში დასახლდა და ქართლის მეფის, კონსტანტინე მეორის ბრძანებით, ძამისა და ქართლის ზოგიერთი მხარის მართველად დაინიშნა. იგია ციციშვილთა ფეოდალური საგვარეულოსა და საციციანოს ერთ-ერთი ფუძემდებელი. მან განაახლა ყინცვისის ტაძარი და მიაშენა ეკვდერი, სადაც დღემდე შემორჩენილია ფრესკა მისი გამოსახულებით. ზაზა ფანასკერტელმა გადააწერინა წმინდა იოანე ოქროპირის სწავლანი. მასვე ეკუთვნის ხალხური სამკურნალო წიგნი „კარაბადინი“, რომელშიც განხილულია როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული მედიცინის საკითხები. ამ წიგნის ძირითად საფუძველს ძველი ქართული წყაროები და ნათარგმნი სამედიცინო ლიტერატურა წარმოადგენს. დღეისათვის ზაზა ფანასკერტელის კოშკსა და ციხესიმაგრეში ღვთისმშობლის სახელობის დედათა მონასტერია განთავსებული.
ეს არის ულამაზესი ადგილი, ეს არის წმინდა ადგილები. მე მაგალითად ურჩევ ყველა მართმადიდებელს, რომ აბსოლუტურად მოილოცოს ეს ადგილები. ჩვენ მრევლი წამოსული ვართ ოჯახებით, მამაოსთან ერთად. ჩვენი ურთიერთობა არის ოჯახებით დაკავშირებული. იმხელა დიდი სიყვარული გაგვაჩნია ჩვენი მოძღვრის, მამა სერგის, რომ ეს დიდი სიყვარული გადაეცემა რასაკვირველია ჩვენ შვილებსაც. ისტორიული ქალაქი მზოვრეთი აღმოსავლეთ საქართველოსია, ქარელის სამხრეთით 15 კილომეტრზე მდინარე ძამის ხეობაში. მე-15 საუკუნეში ფანასკერტელთა ფეოდალურმა საგვარეულომ მზოვრეთის ხევში მამულები მიიღო. ძამის ციხის ქვემოთ მთის ძირას იყო მათი სასახლე რეზიდენცია, სადაც კულტურულ საგანმანათლებლო მუშაობა იყო გაჩაღებული. დღესდღეობით ტაძარში ღვთისმსახურება აღევლინება. ტაძარში, რომელიც 13 ასურელი მამის სახელს ატარებს, ტაძრის წინამძღვარ სქიმონაზონ იოანეს მიერ შესრულებული რამდენიმე ხატია დაბრძანებული. მამა იოანემ ქოზიფის მონასტერში მოღვაწეობისას ხეში ღვთისმშობლის ხატი ამოკვეთა. მანვე საკუთარი ხელით ანანურიდან ჩამოტანილი ქვებით სამრეკლო ააგო. ჩვენ ვიყოფებით ახლა ძამის ხეობაში არის ერთ-ერთი მონასტერი ქოზიფა. სიტყვა ქოზიფა ნიშნავს ნაყოფიერებას, რომელიც გადმოტანილია პალესტინიდან. იქ არის ქოზიფის მონასტერი და ეს სახელწოდება არის გადმოტანილი. მე-6 საუკუნეში არის აქ პირველი ტაძარი, რომელიც არის ყოველთა წმინდათა სახელობის. 3 საუკუნის განმავლობაში უფუნქციო იყო, აქ არავინ არ ცხოვრობდა და ამის გამო ინფორმაცია და ისტორია ძალიან მწირია გვაქვს ქოზიფაზე და 97 წელში მეუფე იობის კურთხევით აიყო ვახუშტი ბაგრატიონის რუკა, სადაც აღნიშნული ქონდა ქოზიფის მონასტერი და ამ რუკით დაიწყეს ქოზიფის მონასტრის მოძებნა. ეს მონასტერი მთლიანად იყო განადგურებული, ესე რომ ვთქვათ, ამ ადგილზე იყო ხე, ეკალ, ბარდები, სადაც ვერ შეატყობდიო თუ რაიმე აქ რაიმე იყო. და როდესაც მეუფე აქ ხალხი გამოაგზავნა მამაშიოს წინამძღოლობით, მამაშიო ამ ადგილზე როდესაც ამოვიდა, აქ შეხედა დიდი ხეები დაინახა, რომელიც არის სოჭის ხე, აქ იდგა ორი ასეთი ხე, კიდე სულ 3 იდგა. გადმოცემით იცოდა, რომ წმინდა ადგილებში მოსახლეობა ხეებს აჭრიდა და იფიქრა, რომ ალბათ აქ რაღაც არისო და ზუსტად აი ამ შიომღვიმის სახელობის ტაძართან მან შენიშნა რაღაც ნანგრევები იყო და როდესაც ის გასუ გადაწია ბუჩქები, მაგ დროს გამოჩა ტაძრის მიხვდა, რომ აქ ნატაძრალი იყო და მამაშიო გახდა პირველი წინამძღვარი ქოზიფის მონასტრისა, რომელმაც დაიწყო მშენებლობა. 30 წლის იყო მამაშიო, როდესაც გარდაიცვალა. დაკრძალულია ყინწვისის მონასტერში, რადგან ის იყო მაგ დროს ყინწვისის მონასტრის წინამძღვარი. მამაშიოს სახელზე ანთია მუდმივად ჩაუქრობელი კანდელი და ეს კელია გვაქვს ისე, რომ მასში არავინ არ ცხოვრობს. აქ არის ასევე აღმოჩენილი ანალოგია და როგორც ვიცით, ქოზიფა 3 საუკუნის განმავლობაში სრულიად დაკარგული იყო და როდესაც ეს აღმოჩნდა, სავარაუდოა, რომ ეს 3 საუკუნეზე მეტის არის ეს წიგნი საკითხავი. სხვადასხვა პერიოდებში იყვნენ სხვადასხვა წინამძღვრები იცვლებოდნენ და ახლა ამჟამად არის არქიმანდრიტი ისაია გოგიბერძე მონასტრის წინამძღვარი, რომელიც მეშვეობით ძალიან ბევრი რამე გაკეთა მონასტერში, აღდგა მონასტერში მისასვლელი გზები, საცხოვრებელი კელიები გაკეთდა და დღესდღეობით ქოზიფაში ცხოვრება აღარ არის ისეთი რთული, როგორიც თავიდან იყო. სულ 7 ტაძარია ქოზიფის მონასტერში. მთავარი ტაძარი ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების არის, სადაც ყოველდღურად აღესრულება წირვა მორიგეობით სხვადასხვა ტაძრებში. ქოზიფობა არის 4 დეკემბერს, მაგ დღეს კი 7 ტაძარში ერთად აღესრულება წირვა. ეს არის პირველი ტაძარი. მე-6 მე-7 საუკუნით თარიღდება, რომელიც არის ყოველთა წმინდათა სახელობის სახელზე ნაკურთხი. როგორც თემოდან თავში აღნიშნეთ, რომ ყოველდღიური წირვა გვაქვს, ასე რომ აქაც მორიგეობით წირავთ ხოლმე. თუმცა ზამთარში ყველაზე ხშირად ამ ტაძარში წირავთ, რადგან პატარა ტაძარია, ადვილად თბება და ჩვენ შეგვიძლია, რომ ადვილად გავუძლოთ იმ სიცივეს, რომელიც აქ არის ქოზიფის მონასტერში. ჩვენ იცით ერთმანეთის სულიერი დები და ძმები ვართ, ხო?
და ვართ ერთად ტაძარში და აი ხლა იმ ტაძრებში მე თუმეტეს სადაც ჩვენ არ ვართ ნამყოფები არა და მივდივარ და ესე თან მამაობის თან დასწრებით მოვილოცავთ ნუ აი ძალიან დიდი მადლია მე ასე ვფიქრობ იმ ხელა დადებითი ემოციები მივიღე მე ხლა ქოზიფას მონა მამათა მონასტრიდან ნუ ეს არის არ ვიცი ალბათ თერი ჩემი სიცოცხლის განმავლობაში გამყვება მე უსურვებ ყველა ტაძრის მრევლს რომ აი ასეთი შანსი და ასეთი საშუალება ნამდვილად არ გამოტოონ და ყოველთვის შეეცადონ რომ მათ თავიანთ მრევლთან ერთად მოილოცონ ხოლმე და ესეთი დღეები მათ ცხოვრებაში უამრავი ყოფილიყოს ჩვენ ვიყოფებით ქოზიფის მთავარ ტაძარში რომელიც გურხია ტაძრად მიყვანების სახელზე ეს ტაძარი არის მე-13 საუკუნეში აგებული სარკმელიდან იყო გადმოსასვლელი ინდონეზია იყო ეს გასასუფთავებელი ხოლო დიდი წვალების შემდეგ გასუფთავდა ეს ადგილი და ის ძველი ფრესკებია შემორჩენილი რამოდენიმე ადგილზე და სცენებიც არ ჩანს ეს ხატი არის ივერის ყოლაწმინდა ღვთისმშობლის ხატი ამ ადგილზე სხვა ხატი იყო დაბრძანებული აქ ჩვენთან ტაძარში თითქმის ყველა ხატთან გვაქვს კანდელი ანთებული და ამ ხატთან კანდელი ქრებოდა და როდესაც ეს ხატი დააბრძანეს კანდელი არ ჩამქრალა და ყოველ გვაქვს შაუქრობელი კანდელი მუდმივად ღვთისმშობლის ხატთან ეხლა ვიმყოფები ჩვენ წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში რომელიც არის მე-15 საუკუნის ეს წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი როგორც ყველა ტაძარი ეს ისე დანგრეული იყო თითქმის საძირკვლამდე რომელიც აღდგა ბერების მეოხებით შრომით ხატმწერი არის სასულიერო ბერი არქიმანდრიტი ალექსი რომელიც არის რუსი და ამჟამად ცხოვრობს ავსტრალიაში და არის რუსეთის სინოდის დაქვემდებარებაში ის არის თავადური წარმოშობით რომელიც აი ბოლშევიკების პერიოდში გადასული არის წასულია საზღვარგარეთ მისი მშობლები წავიდნენ და მას ყავდა ბებია ქართველი და საქართველოში მოლოცვისას ამოირჩია რომ ქოზიფის მონასტერში დარჩენილიყო ხშირად და მოეხატა ეს ტაძარი და ტაძრის მოხატვა დიდხანს გაგრძელდებოდა ხოლმე რადგან მას დრო არ ჰქონდა და ზაფხულობით პერიოდულად ჩამოდიოდა და რამოდენიმე ხანის განმავლობაში შეჩერდებოდა ჩვენ მონასტერში და შარშან 2013 წელში დაამთავრა წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მოხატვა ახლავენ ყოფებით მართალი ლაზარის სახელობის ტაძარში. ჩვენ ვართ წმინდა გიორგის ტაძრის ქვეშ. როდესაც აქ ტაძრის გასუფთავება დაიწყეს, გაწმენდა წმინდა გიორგის ტაძარში საძირკველზე ნახეს, რომ რაღაც ხვრელი იყო. ამ ხვრელს ჩამოყვენდა, აი აქ ჩამოვიდნენ. სადაც დახვდათ, აქ მოღვაწე მამების თავის ქალები, ნაწილები აქ შემოსასვლელი შემდგომ გაუკეთა. მანამდე იყო ჩამოსასვლელი. საქართველოში ყოფილა ამის ტრადიცია ძვალჩესალაგის და ეს არის საბერძნეთიდან ათონის მთიდან გაეთყობა იქიდან არის გადმოტანილი, რადგან მათ აქვთ ამის წესი, როდესაც ბერი გარდაიცვლება, დაკრძალავენ მას და ერთი წლის შემდეგ, როდესაც ის გახრწნილია, იღებენ იმის ნაწილებს და ნახულობენ თუ როგორი არის შეფერილობა ძვლის. რადგან ძვლის შეფერილობით არჩევენ ადამიანის სულის მდგომარეობას თუ სად იყოფება ადამიანის სული 64-ში ღმერთმა ყველა დაიფაროს თუ ჯოჯოხეთში თუ აი თუთა წმინდანი თუ არის ეს წესი როგორც ხედავთ საქართველოშიდაც ყოფილა რადგან აქ არის შემორჩენილი აქ უამრავი თავის ქალა გადმოცემით ვიცით რომ აი ამ ადგილზე ყოფილან მონადირეები სანამ მონასტერი გაიხსნებოდა და უსურიათ რაღაც ნადირისათვის თოფი რომელმაც ეს თოფი ისროლა დაბმავებულა დიდულად ჩაცმული ხალბატონი გამოცხადებია და ამ ადგილებში ნადირობა აუკრძალია მათთვის
როდესაც სინანული ქონდა, აეხილა თვალები და აქ ბერები როდესაც მოვიდნენ, ამოსულა მას უთქვია თავისი ამბავი, რომ ეს მე გადავხდა თავზე და мама ივანემ ღვთისმშობლის ხატის დაწერა დაიწყო თვითონ ხეზე, ამოკვეთა და განსაკუთრებულად ლოცულობდა ღვთისმშობელზე, დაუჯდომელს კითხულობდა ხოლმე ძირითადად და მარხვებს ატარებდა აი ამ კელიაში. Ზამთარ ზაფხულ ცხოვრობდა აქ ორი წლის განმავლობაში. ის ხეზე დაწერილი ხატი ეს იწოვანია და მას აქვს თავისი წებო, რომელიც აფუჭებდა ამ ხატს და ხატი ამოჭრეს და ისეთივე ხატი დაწერა ფიცარზე და ჩააკრეს და დღესაც ახალ ჩაბდანებულია და მომლოცველები როდესაც აქ მოდიან, გადმოდიან და ამ ხატზე ემთხვევიან და ლოცულობენ ხოლმე. мама ივანემ გამოირჩევა თავისი ხატწერით, მშენებლობით, არის არქიტექტორი. თვითონ აშენებდა მარტო თოკეები ქონდა წელზე მოხვეული და დგებოდა ისე გარედან რომ არ ჩამოვარდნილიყო და აშენებდა რა. აი ეს არის ანანურის ქვა. სადაც ქვემოთ განთავსებულია საცხოვრებელი სენაკი ერისათვის. როგორც ბიბლიიდან ვიცით, როცა სამი მლოცველი ერთად არის და სამი ქრისტიანი, მე ერთი ამბობთ, მე თქვენთან ვართო და მე ერთი ახლა აქ არის, ჩვენთან ერთად არის. მე ვამბობ რომ ალბათ სხვა ეკლესიის ბრევლიც რომ ასე გავიდეს საქართველოს რამდენი ეკლესია რო არც უნახიათ და იქ არის ეკლესიები თვეები გადის და ზოგან წლები გადის ძველი ეკლესიები სადაც ძველი არ მისულა და სანთელი არანთებულა რო გავიდეს ბრევლი გაერთიანდებიან ისინიც და ესე ნელ-ნელა ერთად ყოფნას და საქართველოს გეგზელობას მომლოცველობა და პილიგრიმობა არის ის რომ ადამიანმა მიიღოს იმათგან სულიერი ნუგეში და სულიერი მადლი ჩვენ სულში მოხდეს ფერიცვალება ამიტომ ეს ტრადიცია რომელიც დღეს საქართველოსში დამკვიდრებული არის იყრება მომლოცველთა ჯგუფი მიდიან მოსალოცად ისინი არ არიან მარტო აღთქმულები ფრესკებით აზრებით ნაგებობებით ისინი ღებულობენ უპირველეს ყოვლისა სულიერ საზდოს ავედრებენ თავის შვილ შვილიშვილს გაჭურებოს თავის მდგომარეობას და მე მინდა ყველა მომლოცველს უსურვო ხნეობა სიკეთე სიხარული სიყვარული და ღმერთმა დაროცოს უკუნისამ და შეეწიოს ის მომლოცველი სიწმინდეები მოვილოცეთ და დავტოვეთ ქოზიფა ქოზიფა სადაც ისეთი სიმშვიდია გამეფებული რომ იგი ჩვენმა ჟრიამულმაც ვერ დაარღვია ქოზიფას ბერები ისინი აქაიქ ხვდებოდნენ შორიდან გვესალმებოდნენ უხმოდ ჩაგვივლიდნენ და ისეთი გრძნობა გრჩებოდა თითქოს ძალიან ახლოს და ამავდროულად ძალიან შორს იყვნენ ჩვენგან ქოზიფა სადაც ცამდე აზიდულან უზარმაზარი სოჭის ხეები და დუმან თუმცა ვინ იცის რამდენი ბერის გულმხურვალე ლოცვა მოუსმენიათ.